მიხეილს დავარამიშვილის დავალდებულა იმა იმაზე, რომ ან ადვოკატის დავალდებულება, რომ მან ხარისაგან მიღებული ან კლიენტისაგან ან მესამე პირისაგან მიღებული ინფორმაცია უნდა გადაამოწმოს, ექსპერტიზა ჩაუტაროს და მერე წარუდგინოს პროკურატურას, ეს არის ადვოკატთა კორპუსის წინააღმდეგ მიმართული უბინძურესი ქმედება. ეს არის ამ უტვინო, ამ ფეოდალის უტვინო პროკურატურის ახალი შემოქმედებითი სისულელე ადვოკატთა კორპუსთან მიმართებაში, რომელიც მოსპობს საერთოდ დაცვის ინსტიტუტს. ეს არის არჩევნების წინ ადვოკატების დაშინების მცდელობა. ჩვენ ხედავთ, რომ ფეოდალს არანაირი შანსი არ აქვს ამ ქვეყანაში არჩევნების შემდეგ დარჩეს ხელისუფლებაში. ამიტომ ყველაზე ძლიერი ინსტიტუცია, რომელიც არის ადვოკატთა კორპუსი, უნდა შეუქმნას მის საქმიანობას საფრთხე, უნდა დააშინოს. ეს არ გამოვა, მე მინდა უთხრა ფეოდალ ივანიშვილს. ადვოკატთა კორპუსი ეხზე დადგება, მე აქ მოვედი, იმიტომ რომ შევხედო რა ხდება. მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია რომ სამართალ წარმოება ამ ქვეყანაში გააჩეროს და მიმართოს ადვოკატთა კორპუსს, რომ არც ერთი ადვოკატი არ გამოვა პროცესებზე. მოეგეთ გოლს, ამ უტვინო პროკურორები მოგვაშორეთ ამ ქვეყნიდან, რომელიც ასეთ ანომალიურ გადაწყვეტილებებს იღებენ. თქვენ წარმოგიდგენიათ, იგივე სამოქალაქო საქმეზე ადამიანს რომ მოუტანს კლიენტი ფიქსებულებას, რომ მაგალითად ინფორმაცია ისე მე ვალი გადახტილია და ეს თვითონ ამობეშთა კომპიუტერზე და წარადგინა ადვოკატმა. თურმე შეიძლება ადვოკატი გამოკითხო, ბრალი წაუყენო, შენ რატო წარადგინეთ ფიქსებულება? არც პუტინის ქვეყანაში, არც ლუკაშენკოს ქვეყანაში არ გამიგია. მე ახლა ყველა ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტთან მაქრო ადვოკატი დაეკითხოთ და ეთქვათ, რომ აი ეს ინფორმაცია რომ მოგვიტანე შენ, ეს არის ყალბი ინფორმაცია, სისულელე ქეობრივი.